შემდეგი ამბავი გვაქვს წადი არჩევნებზე და მოიგე ტესლა. გირჩი მათთვის, ვინც საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს, ტესლას ავტომობილს გაათამაშებს. მარტო მონაწილეობას თუ ვინც გირჩს მისცემს მონაწილეობაზეა. მონაწილეობაზეა, ხო? დიახ. ისეც არ ვტოვებდი ხოლმე არჩევნებს და. ეხა უკვე რაღაცა შანსი გაქვს. ხო, სულ ყველა პარტიამ რო გაათამაშოს, მე მაგის მომხრე ვარ რა. პარტიების რაოდენობაც დაიკლებს. ხო. და ტესლებისაც მოგების ანუ ტესლა ყველა ტესლა არა. რაღაც პარტია რა, ნივა. ჩვენ სხვა გავათამაშოთ რა. კურსის მიხედვით. ჩვენ მე მოგებაზე ვჩალიჩობ და რა გავარო. არა, კაცებმაც გავათამაშოთ რამე რა. შენი აგარაკი მაგალითად. უცბად რო ვაჯობოთ იმათ. დაუმთავრებელი აგარაკი. ფარდებით. დაუმთავრებელი აგარაკი ბარონჩი. არა, ფარდებით რატო? კრედიტით. რომელიც ამაგარაგზია დახარჯული. არა, უბრალოდ რომ კრედიტი გაათამაშო. ვინც მოიგებს, ის გადამიხდის. ეგ სიტყვა აღარ ახსენოთ ამ გადაცემაში. მოკლედ, მე მგონია რომ კარგია. უფრო ყველაზე კარგი იქნება, ვინც ჩვენ მოგცემს ხმას, რომ ეს მაგ როგორ უნდა დაარეგულირონ? ეგ არ შეიძლება კანონით ალბათ, თორე მაგას ვერ მოასწრებდი ამათ. ეგ მოკრთამოა ამ ჩეულის და არ შეიძლება. მერე რა? მე თანახმავა რომ მომკრთამოს. აი მაგარი კაცია. მეტი ტესლა რომ მომთან მოიკრთამები უპრობლემო. ვისაც ქრთამოვენ ყოველთვის თანახმა, კი რუტენიან ჯიბეში. თანახმა. მარა იჭერენ. არა, მე არ ვიძახი რომ ვინ იმით მომკრთამო. მე არ ვიძახი თამი. ის არ უნდა დაჭერა. დამიჭირე ძე იმით მომკრთამეთ თუ რაღაცა 20 ლარით. არა, ტესლაზე თანახმა. ვაჰ.